აი ამ აღვირახსიმა აგრესიამ რუსეთისა მაჩვენა სანდიდი უფლებები არ უნდა ჰქონდეს მართველ პარტიას და მით უმეტეს ერთ კაცს არ უნდა ჰქონდეს სამდენი უფლებები ახლა აი მე მართა შევზარა და გაოგნებული ვიყავი და მე კიდევ ერთხელ გეუბნებით ხალხო აი მართა ის იყო რა კახა ოქრიაშვილზე მიდე ჩამოვაყა ესა ჩამოუყვები აი ფაქტურად ყველა პარტიაც იგივეს იმეორებს და აგერეთა ლელოს თვალსაჩინო წარმომადგენელი მყავს და აი ოქრიაშვილის გაცხადება სავრცელებს და უყურეს სამწუხაროდ ქართული ოცნება არის ერთი ზა ესა რა ქვია ხელისუფლება რომელმაც უკეთესი საქართველოს ჩაებარა და დღეს ჩვენი ქვეყანა გაცილებით უარეს მდგომარეობაშია ვიდრე 10 წლის წინ 2012 წელს იყო და ასე აგრძელებს რას გულისხმობ ეკონომიკური ზრდა ლარის კურსი ფასების ზრდა კრიმინალის დონე მიგრაციის დონე განათლების დონე კორუფციის მაჩვენებელი მედია თავისუფლების დონე საგარეო ურთიერთობები მოუგვარებელი კონფლიქტები პოლიტიკური ნიშნით დევნა და დაპატიმრებები 12-16 წლებში მცირედი ნაწილის მცირედი წისვლის შემდეგ შეკვეცილი ესა ყოველ შემთხვევაში არის ადამიანის უფლებების კურსით შეიკვეცა მათი უფლებებიო რა ადამიანისა ჩავარდილის სამართო რეფორმა ჩავარდილის საარჩევნო რეფორმა ზედიზედ გაყალბებული არჩევნები და როგორც ამ ყველაფრის შედეგი ფაქტიურად გაღატაკებული და ღირსება აყრილი ხალხი დავჩიტო არ არის ეცით ეს კახა უქრიაშვილი აი როგორ გითხრათ არ ჩდება თითქმის არ ჩდება მაგრამ ძალიან ბევრ და დიდ საქმეს აკეთებს საქართველოსთვის ეხლა ფასების თითქმის რა ვიცი 40-60% ფასდაკლებით წამლების ორენ მან შემოიტანა და მერე სხვებიც დაუდგნენ გვერდით კარგ და ბევრ საქმეებს აკეთებს ეს ადამიანი და როდესაც ადამიანი ბიზნესმენი პოლიტიკოსი განცხადებას აკეთებს ეს უკვე იქე და აი მისი აი ამ სიტყვებიდან ას ჩანს ასო წარკეთილება მათას ამობს ის ღირსება აყრილი ხალხის რანგში გავედით ეს მოცემულობა არის ყველა პარტია აი ვინც კი საქმიანობთ ლევან ყველა ასე ფიქრობს და თვითონ რაღაც აღიარონ ვაიც მე დღეს გამიპირდა რა პომპეზური და რაღაც ბაქია ბუქიობით წარეკეს ყველა არხები არა აქვს კარგად საქმე არა ქვეყანაში კარგად საქმე რას ფიქრობ ლევან და შენი შეფასება დღევანდელი საქართველოსი? მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობა მოწვევისათვის, მაყურებელს მივე სალმები. Ну, ჩვენ ახლა არც მისმენია სიმართლე გითხრათ. ახლა შეესულ და არა ის ახლა. ხო, არც მისმენია ქართული სირცხვილის წარმომადგენლების განცხადებებზე, იმიტომ რომ არც ღირს მათ იმოსმენა, ну, უბრალოდ ახლა ეგო უბრალოდ დროფუჭად დროის კარგვა, რაღაც ბჭყალებში მიღწევა ზე რა საუბრობენ, კი, ბჭყალ მათ მიღწევა არის. რუსიძის ამ შემთხვევაში დაწინაურება და სასამართლო კლანის უბედურება რაც ხდება და თქვენ ლაპარაკობდით და საუბრის დასაწყისში თქვით რომ არ შეიძლებაო რომ აბსოლუტური უფლებები ქონდეს ხელისუფლებას. აი დღეს რა გააკეთა ქართული სირცხვილის წარმომადგენლებმა მინდა გითხრათ. საქართველოს პარლამენტში დაინიცირებულია ინიციატივა და ფილტაბი შემიძლია გითხრათ. აი ჩვეულებრივად რაც ახასიათებს ტოტალიტარულ სახელმწიფოს ეს არის უკიდეგანოდ მოსმენების ამ შემთხვევაში თვალთვალის ეს როდიცოდეთ უკიდეგანოდ მოსმენებისა და თვალთვალის დაკანონება პირდაპირ გეუბნებით აკანონებ არა და როგორ აკეთებენ გეტყვით აქამდე იყო მაქსიმუმ ამ შემთხვევაში აი იყო მაქსიმუმ 6 თვე სასამართლო ბრძანების შესაბამისად და მერე შემდგომ კანონიერი ფორმა კანონიერზე ვლაპარაკობ 6 თვე და შემდგომ გამორიცხული იყო ადამიანზე სისხლის სამართლის საქმის წარმოებაში რომ ვინმეს მოესმინა აჰა 6 თვე შემდგომ ახლა 9 თვე და პლუს უსასრულობად შეიძლება იყოს. ეს რატო ხდება მაგრამ დავით უყურეთ? ხო გასკდა რა სკანდალი ხომ იყო რა? როდესაც თელ ქვეყანა ჩართული იყო. кошмарი. ახლა უყურეთ? თელ ქვეყანა რო ჩართული იყო. აღა რაღაცა ყალბად დაიწყებენ ვითომ რაღაცას გამოძიებას. ჩააგდებენ შენ ტელეფონის ნომერს, მოთხოვნას გააგზავნიან სასახლეში. ვადებს გააგრძელებენ, ვადებს გააგრძელებენ და აქამდე პირდაპირ ვეუბნებით ახლა. მაგალითად, მღვდლებს რო უსმენდნენ, ხო? და უკანონო იყო. ამის გაправებას ცდილობენ. აა გაправებულად იქნება.
Ai, ex ari. Aurat, ai, am să câte timp pierdă pira ham. Tu mi-ai spus că te-ai urat, că te-ai urat. Ai, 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 Haristuis, visat usmendero, tkven, kanoni saputzvelze gismendit, ez iqo sasamartlobzanebis saputzvelze, akhla gveunebian, rotsa chatvit sajirot mashin shevatqobnat, ara autsilebeli. Anu maksimalulat, ai ukanonobis dakanonebas aketebi. Asosrebaze. Erti rame minda, maqurebels utkhat, kanoni arnishnaus, rom qoltvis samartliani. Fashistul germaniashis iqo kanonebi da iqo samartlo, kho? Da kanoni saputzvelze. Ești halki, pe dublu gumit, canonii s-au pus jos, a canonii nu erau canonii, dar rodesa nu era domnul David, rodesa, euro ca și urma, ce euroba asta, dacă și rebit, e tvari, ca mogu examna. Da. Pasuhat, wagebert, ai am sa schabino ca medebe, scho? Ești halki, mizan mimartul ic medebe, mizan mimartul a dat etebe, n-am cumpărat. Tundați? Sărtașorul și organizații, trezgav celebului, tascuna. Sada democrații sunt indexit, Moldivard, Covidam, Moldivard, Moldivard, Moldivard. Da, Moldivard, Moldivard. Sada turkmenet iz Doneze ar da odgebit. Aici ar movidinet, ra situația. Aici ar movidinet, aici am colaprita. Da, aici, rad schteba, aici, subrolo, dar irda, bine, așa e, bine, vigați, spui, vigați, ați mi-ați de sahamahul rebels. Rom. Ne armi smenen da kacu ca sa gebie da ragaț. Aris eseti ganțoba, halfshi, ho, magra. Șenski smenen. Gudens roh sa reba sa barem da. Imas roh smenen. Șenski smenen, gamotis, ho. Hoteli sa cartulos, ai mart evi minda, githat. Hoteli sa cartulos, sa gudoloba, cartuli caudat. Ugalonul musmenes, ho, nahet, da? Absolutul lui Mraulis oba, orice mhoaș. Mesam clidan da zgebul, ica. Tazarši, da, uite, volom de, da, sa patriarhoși, umaglice arumat genul, da, patriarhi sa gare musma, cartuli, ho, ho. Ești cu canonul, cu amazul, el la paragube, nu canon, nu are risc. Da, ha, da, bismina nu merge. Da, ha, unda, canonul e risc cu ziua limite. Canonul e risc cu ziua limite. Ceamon, ceaclelia, da, si scrisa martis codex, si muhlebi. Ambuh, zers, rezine muhleb sunt zahie, ne-si gace la. Da, asta zgine acolo pe ceaclă, și gnit. Da, îți trebuie, gamot zebas, uitați, X ar arsebuli agentis informații, s-a pus zeu, ar arsebuli agentis informații, s-a pus zeu, ragața, șef Xaven, atara, cnobas, dar ce tot am toare bulet? Canonierie, că tu ianes, hola pe, ho? Ai, minda e hola, da, ina, ho, tu s-a dat mi-o e canebit, s-a it că mi-o e totalitarism. Totalitarism, ia, bă, da, are, da, totalitarism, ia, da, ma un eblu bațaris. Arătura mea, cdelo bațki, gamos, sorebis, rodesas, eurocam și ridan, kit, hoari, mogui, vida. Irikit, se trze naptis da schma. Ai pirikita Pirikita, ai, armoi din el. Ești putinist, ești gabrau, ești cartul de sirsul, ești gabrau, ești latinul. A care e? Fascismul, simboloze. Fascismul, simbolul de acție. Stare. Asta, am o rebaze, iar imi zgamok e nebazie, saubari, imi tundat zetis, gamok e nebazie, saubari, rogorț, caladobis, gamar klebaze. Zet, rogurt saset, era mina rebzus. Ho, magas la paracu. E care simboloze. Simbolul dicta. Ho, magram. Dacă te rasa că te vei, ce au lebrivi, ești putin istoric în schade. Ce au lebrivi, ești ieri ce putin istoric în schade, baris. Magram. Halki zalas, smepicrop. Da s-a zugadui, bi s-a fșut hoaș. Arda ui brale, ce politicul zalas, e romelim e politicul. Marcioris politicul se bis, s-a zugadui, bi s-a fșut hoaș. Seriozul, zetul las, cam. Sezul va zice, am văzut, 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 să cartul este scurt, este abuzat, mare, batonicul bahidze. La mine, Zelenski, zgada pe nebă, mă uit, hovoro, ce-a solit-o? Mă uit, zalien cargața, uite-mi.
Meore, da, martie e haos, vizalian peuri gusmen, vizita regiune fis gusmen. Haos, ucers, sagazapul, samușovic, atareva, da, da. Ot halariani, Marto, hectarism, ochras minimum 20 litri unde, ți-ar mai gine. Da, halke, șimșili, auque, sazug, șimșili da, iți auque. Isadamieni, mițar zvirhna, sopelši, ragaketo, simadamien, ragaketo, sopelši. Da, mi-i zis, rasakete, se se engamo din enda, pheptel, ci trebuie să gumne, vien, tu legal, mi-ar da, cosmoșim im divart, ho? Ai rase ubneba, soplis mosahleubas. Rase ubneba, soplis mosahleubas. Dar asta era rachteba, nelele, isa asules, ho? Ro, Europa, ce s-a dito, bum, s-a gihipto, ok, pasmos, da, gihipto, bum, s-a dito. Da, icala, pe hana, ta uidam bolo. Da, icala. Da, tu când quit, cam s-a vali, era risul, da, pirul elixi, politicos se smoit hoiva, pasuhi, opoziția și popepsas, ro, ra, ro, gurda, ra, na, era. Asta e, auzile, belie, s-a zogat, do, bisam, șem, hoiva, și mobilize bani, cola, pertan, dacă au și rebit. Da, nu, arvici, armă odgene, țalien zime situația și țalien zime situația și hop, Putinis, potul da bulosul. Spunea, hop, Putinis, e gubru sa hemci pota, ara, ricu, sa cartelul, halhno, vizio cico procent, tot cu pirebulia. Da, e bez, fata, șo, e zbato. Im si ia și ro, are ari, sama, tu harie, pat on David. A u harie, britanetis gorze romararian, tasalul sa paros gorze romararian, u harie, romarian, ciurdilo core is gorze, u harie, romarian, fașara sa fi gorze, da ușo. Ai amazi, ai amazi, da, erze da vasul. Hal, sa și nebe, nu, omi, un vin, omi, ci cuiat copes, șeileba, un dodes, omi. Rogor ce mizele, omi, rogor șeileba, omi, guindodes. Rogor șeileba, sa iertă, omi, guindodes. Ubralot gamorit schulia. Magram, ce mi cuiat, mi zhir sebi, da, tau da, suis, ce mi cuiat, zhir sebi, da, suis, da, tau da, suis, rominda. Esa, tau ari da, matruarunda. Et ce mi cuiat, da, haravici, mi-am gonit, fidi deputate, caut, cu e parlamentul. Ara, sam Tsuharo, ძალიან გამოუხშიეს ბოლოს ბატონი ფადრი ჯაფარიძეს. გამოუშვეს, ხო, იცით როგორც აი სამარცხვინო გამოგონილი პოლიტიკური დაკვეთით და შემდგომ იმ განაჩენის საფუძველზე საერთოდ არ ეკუთვნოდა და შემდგომ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო პარლამენტმა, პარლამენტი პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ღებულობს, ბუნებრივია, მაგრამ სამართლებრივი საფუძვლის გარეშე მიიღო ის გადაწყვეტილება, ის დაკვეთილი გადაწყვეტილება და ნუ რა მნიშვნელობა პარლამენტში რა მხდე ხელა წარმომადგენლობა გვექნება ყოლება თუ გარეთ ვიქნებით ჩვენ ერთიანად ამ შემთხვევაში მაქსიმუმს ვაკეთებ რაც შეგვიძლია. Ხო ნა თქვენ და მე ყოველთვის მე სიმპათიურებოდა თქვენი პარტია ახალგაზრდების ფანტასტიკური გუნდი ხარტიკა და რა არის ისიცი ამ კონგრესმენებს თუ შეხვდებით დაჟინებით თქო რა ახლა ნათელაშვილის ფანი არა ვარ მაგრამ ნათელაშვილმა კარგი იდეა შეუგდო ამ საბჭოთა პარლამენტს რომ აფხაზეთის ომი იყო კლასიკური გენოციდის მოწყობა რუსების პირველი აგრესიული აი ესეთ გამანდატებელი და დამაუთავებელი რეგიონის ქართველობისა იყო და ეგება აი ამ კონგრესმენებს გავახსენოთ რა 92-93 წლის დრამა. Გახსენეთ აი თქვენ თუ შეხვდებით მათ აი დაჟინებით. Ია ბატონდავს, სწორია. Მე გირჩევთ რა. აფხაზეთთან დაკავშირებით ჩვენ გვახსოვს. Არავინ არაფერი. Არა, ზოგადად კი მესმის. ყველა ათლას იწევს აი რუსეთის აი იმპერიული ის არისო 14. Არა ბატონო, არც 8 წელია. Არა, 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 გეტყვი. 8 წელი კი არა, 2092 წელს. Gagrași, ჩვენს stadionze, Gagri stadionze, rați, fașistema, gaugetes, da, Pavel Biacres, ha, ca să gribie, mesmis, da, este, da, mar, ai, sa sa ca tebe, în Ucraina și, e sta ca tebe, pardon, da, uite, ramă, mi-a dat, crade, bit, bobo, sul, sohul, e tranquil, sori, hart, upiruelesi, opoziția, mați, pune, privă, magram, tribuna, sada țari, sa ierta și ori s-o tribuna,
amaze apelireba dhes ar unda kongresmenebits aigebet ik vesmis vesmis atsvas daitskebet 92 baton da gasagebia magram akha uqert sva ragats minda tvat kho dhes sertashoriso tribunaze sakartvelos tsarmomadgeneli qoveltvis unda saubrodes ubrolod gamoritskhuli amaze pik ai amaze zrob saubro pikvirso amas araketebeno chveni kveqana okupirebuli iqo chven aset situatsiashi viqavit chven aset situatsiashi viqavit vis saubros amaze zelenski საქართველოს საუბრობს ზელენსკი. ვინ საუბრობს? ბატონი ჯონსონი. ყველა დასავლელი დიპლომატები და ეს ჩიქვებში არიან პირდაპირ. აი წარმოიდგინე ამაზე მეტი სირცხვილიც, ღალატიც თუ რა გვინდა, არ ვიცი. ვინაში დამეთანხმებით, რაში ჩამოუთვალოთ რა რა შეიძლება იყოს. არ საუბრობ, საერთოდ რა გვაკვედრიან, იცი? ჩვენო გაეროშიო ბატონ დავით. ხმა მივეცით უკრაინის სასარგებლოდ და ვინ არის ახახმო იცით ხმა? სირია და კიმჩენიმა და მადლობა მითხარი რომ იმის გვერდზე არ დავდეკითო ანუ ბაშარ ასადის და კიმჩენიმის ამ კაცეჭამიების გვერდზე ჯერ რო არ დადგნენ ლაბად ამისთვის უნდა უთხრათ მადლობა და ეს არის რომ დამსახურება ხო აი ეს არის დამსახურება რეზოლუციაში ომამდე ვერ ჩავაწერიეთ ხალხ სიტყვა რუსეთი ვერ ვახსენებიეთ ახსოვს ეს რეზოლუცია ყოველ შემთხვევაში მე აი თქვენ გირჩა თუ კი შეხვედრა გეკნებათ ჩვენი წარმომადგენელი აუცილებლად შეხვდება შეხვდით ახლა მე წდება გული რა მედია ესე თქვა წარმომადგენლებთან არ იყო შეხვედრა არ არის ნუ მათ თავიანთი გრაფიკიც აქვს და თავიანთი მე ვფიქრობ რომ რაღაცნაირი უცნაური გრაფიკი აწყობილი მოარიდეს ახლა ხო მთავარი რა არის იცით ჩვენში ჩვენთვის ახლა მთავარი არის ბატონ დავით რომ მიუხედავად ამ სამარცხ ქართული სირცხული სამარცხინო პოლიტიკისა აი ეპითეთებით ისერი რომ სამარცხინო პოლიტიკის არ არის დავასრულებია ბატონ დავით სამარცხინო პოლიტიკისა მაინც რადარებზე რადარებზე ვართ ჩვენ და საუბრობ პარტნიორებს ეს თავარი ამ შემთხვევაში ეს არის ბევრს ექნება სურვილი გასაგებია შეხვედრის და შეიძლება ესე უკეთესი ყოფილიყო ან ესე ყოფილიყო, მაგრამ დამერწმუნდეთ, მოთ კარგად იციან აქ სიტუაცია, ის ანგარიშები რაც ქვეყნება და რაც სახელმწიფო დეპარტამენტმა ერთი კვირის უკან ანგარიში გამოაქვეყნა და თურმე ანალოგიურად ცდებიან და ვიღაცების გადმოკალკირებული და გადმოქსერექსებული იყო სამართლის განცხადებული რასაც აკეთებენ. ხო, მაგას ხო, ანუ ჩვენ დასავლეთ პარტნიორები ამაში ინფორმირებულები არიან ამ შემიძლიათი ხო და კიდევ და კიდევ მადლობა შეიძლება ითქვას, რომ ის ადამიანები ამ დროს ჩვენ გვაქცევენ ყურადღებას და ჩვენთან ჩამოდიან და ჩვენთან არიან. აი ამაზე მოვასწრებ რა ხო არ ვიცი თქვენგან ვის შეხვდება ამ კონგრესმენებს ერთი ფრაზა მინდა გითხრა და ეს იმას უწერია ბერს უწერია ეს ამბავი ელცინის ვითომ ანგელოზად წარმოჩინება უნდა ამერიკელებს და არ იყო მაგე ანგელოზ დამიჯერეთ მისი სიტყვებია არ ამგონი რომ ელცინს ანგელოზად მოიხსენიებდეს უბრალოდ ყოველ შემთხვევაში რა შეიძლება პუტინთან შედარებას აკეთებდნენ მაგრამ ელცინის დროს დაგვემართა ის რაც დაგვემართა და რაც უბედურება რა თქვენ ჩამოთვალეთ რა და ეს ალევანიკო არ გვსაუბრობ ბერს მისი სიტყვებია როდესაც ვიღაც გვარი აღარ მახსოვს იშლებაო ესაო სა საბირიომ საბირიომ გავაერთიანე პირველი საბირიომი დაიწყო ამ აფხაზეთში გენოციდის მოწყობით მართა ესე იყო და არ უნდა ისა დავივიწყოთ ეს და შევთავაზოთ მან რომ ფილმებია რა ახლა მეკითხე აღარ მახსოვს ათასობით კასეტები არის პროკურატურა შენახული გენოციდის ყველა ნიშნები რომ დაფიქსირებულია ვაჩვენოთ ამ კონგრესმენებს აიღო რა ესენი არის მარტივია 30 წლის წინ დაიწყეს და არა ჩვენ რაღაცა საკითხი დაუძრა ზოგადად ლაპარაკობთ ხო ოფიციალურ დონეზე რომ დაიწრა საკითხი ამას ოფიციალური აღურეთ ოფიციალურად სტრუქტურების თუნდაც პარლამენტის რეზოლუცია ჭირდება თუნდაც თავობის მიმართვა ჭირდება აი რასაც კაგეთს ლაპარაკობთ ესენ ამას დაძრავენ კი რომ რუსეთ სიტყვას ვერ ახსენებს ასე ჩვენ ანუ კონგრესში რასაც ლაპარაკობთ რაც ჩვენ მესმის თქვენ რასაც ლაპარაკობთ რას საზიზღრობაც მოგვიწყვეს და გვიწყობენ ყოველ წუთიერად აი ესენი აი კარგად მისმის, მაგრამ კარგად ხედავთ ასევე რომ უკრაინელი ხალხის, ну არ წარმოუდგენელი გმირობის და დასავლურ სამყაროს გვერდში დგომის შედეგად ცხვირი წაიტეხა და წაიტეხს პუტინ ამაში ღმად ვარ დარწმუნებული ახლა დღეს თუ თქვენ ნახეთ მისი გამოსვლა ხო ну უბრალოდ სასაცილო და სხვა მეტი არაფერი არისო აი სასაცილო და მეტი არაფერი არის რუსეთში ხო არის ახლა რუსეთში ბევრ ამაზეა ჟრიამული შეიძლება მაგრამ იქ უბრალოდ
სიმღერებს უძღუნიან უკვე და მთავარ არხებში აჩვენებენ ატომურ ბომ ატომური იარაღის სროლასთან დაკავშირებით დასავლურ სამყაროზე და როგორ ფერფლად აქციონ დასავლურს ამას მღერიან და ტაშ უკრავენ ნუ სიგიჟია სრული სიგიჟია გასაგებია მესმის მაგრამ საღიაზეთ რომ შევხედოთ ყველამ კარგად ნახეთ რა ხდება ვერ საერთოდ ახლა ოკუპირებულია ვერ შეინახავენ მაგას ნუ Ara, ce n-a făcut era? Cine spune că n-a făcut și ucoi, primul de când așa, defaulti, garda uvalia. Defaulti, garda uvalia. Mă, mai ați spus da, fikrăm, că cartofele, să cartofele sunt ați spus de asta. Când ai spus, orieta, zroasele, dar nici tu leba, poate nici agresiv. Eu sunt ucoi, spune da, uite, se mara. Ce era să-ți ucoi, da, ca unita se vzi romia trebuie, gorida nu i-a trebuie, da, unita se vzi, da, situația e foarte bună. Aia, sari, ce urdua, ce ulebri urdua? Nu garme, comentarii, nu gava că te-ai cheunebi, e, da, da, stură buli, ax, absolută procuratura. Ale, șușana, șușa, da, pixire buli, cuela neri, ce nebi drum, ai rasa, se face. Absolută mașinari, uge. Ის მენტალობის საკითხია, იმათაც კი დო დეტალურად აღწერეს მოვლენები და მიაწოდეთ ამ კონგრესმენებს და ვის შეხვდებით, არის ახლა ვისაც ვართა კონფორმისტული ცხოვრება არ გინდათ, მიაწოდეთ ეს ინფორმაცია, რომ კლასიკური გენოციდი და ეთნიკური წმენდა მოვიწყეს 2000 ისე ბოდიში 1992-93 წლებში და როგორც იბემბობა ეს მარიუპოლი და ხერსონი და ის რა ქვია ხარკოვი უკაცრავად აი ესე იბომბებოდა ზღბისაბა ნახეთ დღევანდელი კადრები სოხუმისა დაბომბილია გადაიქცა ფათაშოზე ერთი ნაბიჯი ისე კარგი არა და ის არ შეიძლება არ აღიქმას გადადგმულია ჰააგის სამართლოს მხრიდან როდესაც ეს უკვე როგორ არის იცი ყინულის გალღობა და ყინულის გაჭრა პირდაპირ გეუბნები როდესაც საქართველოსთან მიმართებაში ჰააგამ საქმე წარმოებაშიც მიიღო და კონკრეტული პირები უკვე გამოვლენილი არიან რომელიც გაიზრდება ბუნებრივია პირდაწრე ეს არ არის სამი და პედალირება უნდა გავაკეთო დასაჩქარებელია არის ბევრი და აი შეზგეუნები და ყოველდღე ვიმეორებს 40 წლის შემდეგ 1915 წლის სომხური გენოციდის შემდეგ 40 წლის შემდეგ მოახერხეს სომხება და ყველა პარლამენტებს თითქმის მიაღებინეს აღიარება სომხური გენოციდისა. გავაკეთოთ ჩვენ მართა გენოციდის ხერხი ერივათ. Ну, მაგ გენოციდი მაგ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით ბევრი სხვადასხვა საკითხებია. Да, ჩვენ პოზიციაც ხო არა, გასაგებია. Აი კონკრეტულად სომხეთ-თურქეთის სამბავზე საუბრობ თქვენ მე მგონი. ხო და აქ ასე გადაჭრით ვერ ვიტყოდი მაგას, მაგრამ სომხეთ-თურქეთს არა, კაცო, პირველი მსოფლიო ომის დროს მილიონახევარ სომხებს ხო, ну, გასაგებია, ბევრი პრეცედენტი არის, არის პრეცედენტები ზოგადად. მიწევადი არის, დავადასტუროთ, დავადასტუროთ, რომ ჩვენ მოგვიწეს რუსებმა. რუსეთის სახელმწიფომ ავიაცია, სამხედრო საზღვაო ძალები და მათივე მოქალაქეები მონაწილეობდნენ ქართველების ორგანიზებულ განადგურებაში. გაგრაში დაიწყეს, მერე სოხუმში გააგზავნეს საშინელები. ფაქტები არსებობს და გავიტანოთ ბეთქეს ე ამას ვთხოვთ თქვენს დეპუტატებს ვინ შეხვდებიან აი ამ კონგრესმენებს და მადლობა ლევან როგესტორე მე მართა არ ვიცოდი რომ ეს რა დრაკონული მოსმენების კანონის ინდუსტრიის დონეზე აყვანა უნდა ნახოთ შევხედოთ მე ვფიქრობ რომ ცვლილებები ყველას უნდა უკვე და ეს მამაც ვერ გააჩერებს ინდუსტრია ზუსტად ტროლების, მოსმენების და ბოტების ინდუსტრია ჩამო ეს ქარხანა მუშაობს ერთი საქართველოსში თუ მუშაობს აი მე იმდენი სერია რომ მადლობა ლევან სამოშია გახდათ ლევან სასაშენო წარმომადგენელი ძალიან კარგი ადვოკატი და იურისტი და პრინციპული ადამიანია და ნუ დავივიწყებთ ხალხო ცოტანი ვარ და სუვერთობას ვთხოვთ ყველასო პირველი ეს ხელისუფლება გარბის და რა ეპიტეტებს დააფრქვევენ ხოლმე და ხა მოღალატეები და ომის პარტია და ის სატელიტები რაღაც უცნაურობები დამთავრდეს მე ვთვლი რომ უნდა დამთავრდეს და ის რომ ჩამოვიდა ეს ნატოს გენ დირექტორის თანაშემწე ზაპატურა ო ჯერ ზაპატურა ეს არა თქვა დაწიეთ ტემპერატურა პოლიტიკური ძალებს შორის ძალიან დიდი ის არის ხო ამას ამბობს ბატონო ჯო არ ესმის სასამართლო გააუმჯობეს ეს საარჩევნო სისტემა გააუმჯობეს ეს მაგრამ ბოლოს იქნება რომ კარგად იყავიო ეს არ ვათქმევით მადლობა ლევან მადლობა ამასაც ამ საუბრისაც გემშვიდობებით ხვალამდე ხალხო გემშვიდობები და პოლიტიკაში არჩევ გამზარდიასთან მე უფრო ფიქრობ რომ ძირითადში მაინც იქნება საუბარი
Ai am gămocit xebze, trevandeze, dar asta pixir da da. Ucrainist teme. Cămșii dobevit, xalam de cargă zânde bodete.